Şez cinaze pilotale dre darame Tabi metot xalirat minda Sigvarushi ertxel tua gami martaves Tabi da Şans medeleva midi, midi gaubere. Şen gitma otvele buri, madliani. Tbili suri şaubere. Kuli, kuli sevadire da. Verga ugo vera peri Gvino Romarigos amkvevana Shavadamo mechmene boda Pavela peri Davida Bağlararız, radro ego, zaptan ihberto sadar. Şansımı deleva midi, midi gaubere. Şen gitma otvele buri, madliani, tbili suri şaubere. Ama ben merak sepetçiyiz daha uzaydı. Simgara da böyle de bir tüken kadam gidiyor. Hamsalıyor mu onu var? Odis çatısı. Çöni kadar. Çöni kadar. Çöne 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 çöne
დაანჩენი და სახჩუზი ვარ და 80 კილო გავხდი სამბატონ. ძალიან კარგი იქნება თუ მაქსიმ ღერის ახალი სიმღერის პრემიერა მე იქნება გადაცემაში შენთვის და დაველოდებით ჩვენ ამ სიმღერის პრემიერას, მაგრამ ისევ და ისევ აი წინა ბლოგში ვსაუბრობდით რომ ეხა დავლებ მართლა საოცარი პოპულარობით სარგებლობ. აი როგორ ხდება ხოლმე ეს პრინციპში რომ აი რაღაცნაირად აი რაღაც ერთ სიმღერას არის ეხა ხალხო ძალიან ბევრი სიმღერიდან უცებ აი ეს რაღაცა განსაკუთრებით სხვათა შორის ერთმა მითხრა რომ აი გოგი ცაბაძის მეერე ო ეგეთ სიმღერა არ მომისმენიაო ცნობილმა მომღერალმა მითხრა და აი ვიცი აი ხალხმა ისე მიიღო რომ აი ერთი ამოსუნთქი დავწერე ეს სიმღერა და ერთი ამოსუნთქით უსმენენ ხოლმე რა ისე აი სულ ყოველას მოწონს და ძალიან ალბათ ისე შემთხვევა როდესაც ძალიან ზუსტად ემთხვევა იმ განწყობას იმ ხასიათს ემოციებს ხო ამბობ ხო ეხლა არის ხორება ხო ეს სულ ესე არის და ეს ასეც იქნება ამიტომ ამ სიმღერას მე მგონი დიდი ხნის ცხოვრება აქვს წინ ამიტომ ეს სულ ესე იქნება ყოველთვის იქნება იმის შეგზნა არა თვითონ ეს მაღაზიანებს ხოლმე რომ მეუნებიან დავლევ იმღერაო რა ამიტომ რომ იმდენი სიმღერები მაქვს ჩემ YouTube გერზე რომ შეხვიდეთ ძალიან ბევრი, მაგრამ აი ეს სიმღერა ძალიან უკვე. ასოცირდებით მაყურებლის მსმენელის მაინც სიმღერასთან. ის ხორება აღარ არის. და იფიქრებდით რომ აი რამოდენიმე ათეულის წლების მერე ისევ ამ სიმღერით მოგიწვევდით აი აქ ჩვენთან სტუდიაში. მაგრამ ეგრე ხდება, იმიტომ საათს მიდივარ, ყველგან მეუნებიან დავლევენ. რა ხსნას ყოლობთ თქვენ? აი რატომ? ვერანაირ რახსნას ვერ ყოლობ. უბრალოდ მართლა მოხვდათ ეს სიტყვებიც, ეს მელოდია ხო აი გამომივიდა, მაგრამ ეს სიტყვები მოწონთ რა. ის ხორება აღარ არის, დავლევა აღარ ასვიზავ. და ავიც მოწონთ, ძალიან მოწონთ. თუ ესე იწინასწარმეტყველით იქნებ დაწეროთ რაღაც ისეთი ახალი, სადაც სიტყვით რომ ის ხორება ისევ იქნება. მაგრამ ეხლა რატოღაც იმინდა, მაგრამ ეხლა რატოღაც აი ხო ეს ემოცია უნდა დაიბადოს. ხო რა, უნდა მოვიდეს თავის. ყოველთვის მაგას ვამბობ, რომ უნდა დაიბადოს ემოცია და მერე აკეთებ სიმღერას. ბევრი ლექსემ დამიგროვდა უკვე და შემოქმედება ისეა. საერთოდ მე ესე ვაკეთებ ხოლმე, რომ ლექსებს კითხულობ, ზეპირად სწავლობ, მიტრიალებს და მერე დავჯდები და დაუკრავ. მე საერთოდ ეგრე ვწერ სიმღერას. ისე რომ აი ხე დავჯდე და გავაკეთო ეგრე არა, აი თუ უნდა მოვიდეს. უნდა მოვიდეს. ძალიან დიდი მადლობა. რა შეიძლება? ძალიან დიდი მადლობა. ნიშა დარჩით ჩვენთან და ჩვენ კი შემოგვიერთდება ახლა. ყველა თაობის ბავშვისთვის მისაბაძი და საყვარელი ადამიანი ორი უსაყვარლესი უნიჭიერესი ტყუპიც მის მამიკო ლევან ლაზარიშვილი, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. ლევან მოგესალმები. აი ახლა მისი შვილები რამხელებიც არიან, მაგდროს იყო ლევანი პოპულარული, ხო იმას აკეთებს? არა, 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 აი მე რატო ყა შენ შვილები ტყუპები მეგონა რომ 7 წლის იყო. პატარები ეგონა. რატო ლევან შეხარ ყოველთვის პატარა. მე პატარები მგონი. ფაქტორზე იყო 12 წლის და იყო უკვე 5 წლის წინ, ასე რომ 17-ის არიან ახლა. ლევან რა ხდება შენ ცხოვრებაში მოყევი? და მე სიახლეები გააქვს. Ну ეს 2 წელია ვარ თბილისში აკადემიაზე, ვეღასად ვეღარ წავედი. სიახლეები. ზოგადი პრობლემა ყოველას. ხო, მუსიკალურ სფეროში ცოტა პასიურობ, ამ ბოლო დროს უფრო მეგობართან ერთად ცოტა ბიზნესისკენ გადაუხვიეთ. და რა შეგრძნება იყო მაშინ, თან აი იმ დროს განსაკუთრებით უცნაური იყო ალბათ, რომ 7 წლის ასაკში ხარ პოპულარული. ხო. რა შეგრძნება იყო? Ну ფაქტიურად კომუნისტების დრო იყო და სუ უცებესე დაგვეყარა თავზე კონცერტები, გასტროლები, ბარძიმაშვილი გახსოვს და ფაქტიურად სკოლაში ვერ დავ ბარძიმაშვილი ნამდვილად ვის არ გახსოვს და ხო კი არა ძალიან ეს არის ადამიანი რომელმაც ძალიან ბევრი თაობები შექმნა, ძალიან დიდი მუსიკალური პროდიუსინგი განახორციელა და ძალიან დიდი შემოქმედება გაწევა. მე დავწერე იმ დღეს Facebook-ში, რომ მუსიკოსები ზილია იყო რა. ყველას ფერს შეეყო, ყველა ინდუსტრიაში ჩავებით რა, პირდაპირ რეპეტიციები, კონცერტები გაუ დაუმთავრებელი. ძალიან ბევრი ფაქტიურად სულ
თითქმის სულ ვიყავით გასტროლებში. ხო და ნუ აი ამ შემთხვევაში ახლა უამრავი საშუალება იმისთვის რომ გახდე პოპულარული იქნება ეს სოციალური ქსელი თუ პლატფორმა და YouTube თუ ასე შემდეგ. მაშინ წარმოუდგენელი იყო და ერთეულების ხედრი იყო ასე ვთქვათ პოპულარობა. ერთ-ერთი იყავი შე. რა როგორი იყო მაშინდელი პოპულარობა? კი, რა ვიცი, ჩემი განმსახედიდან უფრო ვიყავი ბავშვობა მქონდა შეზღუდული. Უფრო ხო ბევრი მქონდა პასუხისგებლობა და იმაში რომ დაუშვათ ბევრს მუშაობ. ხო, ძირითადად ბავშვს უნდა გართობა და ანუ გართობის საშუალება არ გქონს, იმიტომ რომ სულ გაქვს რაღაც სასწაული, რაღაც სამღელი გასაკეთებელი. აი გიორგი დვალი ერთ-ერთი ანსამბლის წევრი, რომელიც შემაც იყო პატარა. ზურიკი. კი, აი ზურიკი საქართველოს დასაწყამზე შენ იმდა. ახსოვს ესენი ძალიან პატარა, ძალიან საყვარელი და ენერგიული ბავშვები, რომლებიც ეს სულ გიტარებით, ინსტრუმენტებით მიდიმოდიოდნენ, სულ კონცერტებში იყვნენ ჩაბმულები. და რანაირი იყო მაშინდელი პოპულარობა, აი რო გითხრა, აი შენი თვალით პატარა ბავშვის დანახულით, თვალით აი შედარება რო გავაკეთოთ და ახლადელ პოპულარულ ბავშვებს რო ვუთხრათ, აი განსხვავება. ახლადელ პოპულარულ ბავშვები არ ვიცი როგორ გზნობენ თავს და იმ დროისთვის ქუჩაში გამოსვლას პრობლემა იყო, ყველა მოგზდევდა და ესე და ყველა გეფერებოდა და ვიცი და გეკითხებოდა ყველა არგეშინია ხო და ლევან არგეშინია მაშინ ერთი სიმღერა დღეს ჩვენს ეთერში შეიძლება რომ იქით გადმოჯდებული რო მომზადე რა თქმა უნდა ამლამას ცენას რომანა თებე მე მოდიოდი თქვენს კენოცნები და თუ ამღერდი ნუ გავაჩერე მოდიოდი თქვენს კანოცნები და თუ ამღერდი ნუ გამაჩერე სიყვარული ბავშვი ვიწფელი ახალგაზრდობა და აღმაფრენა დაგვილოცნია ახალი წელი Tu am prêt. Tu am prêt.
გოგოლას ცრემლიც რა ჩაულებრივი სიმღერა გოგმამაღლა ხوار მომივიდა გოგოლას ცრემლიც კი მოაგდადავინა ნუ გზარე გემლიძი სიმღერა არაჩეულებრივი მუსიკა თავისიტყვის მაგასია კი ძალიან ძალიან დიდი მადლობა ამ ემოციებისთვის და ამ სენტიმენტებისთვის თუმცა მანამდე ბატონო ჩაგვიმღერებს იბატონს რატო მაიტა სახთან ახლოს იქვე გივის ქვეშ კაცი ცხოვრობდა უკვირდა ყველას ის უბედური იქ როგორ ცოცხლობდა დუქნებს ხატავდა ლამას ფერებში ჯიქავინოზე მეთევზეს ხატავს პაპანიკალა სანაპიროზე ნიკალა ბაბა ყველა დუქანში ღვინოს უბავდა ნიკალა ბაბა თბილის ქალაქში ყველა სუბავდა ისე წავიდა რომ სიყვარულიცა ღირსებია ჩემს ახთან ახლოს იქვე კიბის ქვეშ კაცი ცხოვრობდა უკვირდა ყველას ის უბედური იქ როგორ ცოცხლობდა თბილის ხატავდა ლამას ფერებში ერთო ღვინოზე მეთევზეს ხატავს ბაბა ნიკალა სანაპიროზე ნიკალა ბაბა ყველა დუქანში ღვინოს რუბავდა ნიკალა ბაბა თბილის ქალაქში ყველას უყვარდა ისე წავიდა რომ სიყვარულიცა ღირსებია დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს. ჩვენ კი გავალთ ახლა რეკლამაზე და აუცილებლად აგიბრუნდებით ჩვენი მესამე ბლოკში.